ხვალ ევროპარლამენტი ევროკავშირის გაფართოების საკითხზე იმსჯელებს. ევროკომისარი მარტა კოსტი საგარეო საქმეთა კომიტეტის წევრებს 2025 წლის გაფართოების პაკეტს წარუდგეს. შეხვედრის ფარგლებში გაიმართება დებატებიც, სადაც განიხილავენ კანდიდატ და პოტენციურ კანდიდატ ქვეყნებში მიღწეულ პროგრესს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში. მოსალოდნელია, რომ საუბარი შეეხება საქართველოსაც. ევროკავშირის ელჩის პაველ ჰერჩინსკის განცხადებით, 4 ნოემბერს გამოქვეყნდება გაფართოების ანგარიში, სადაც ასახული იქნება საქართველოს ბოლო 1 წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენები და მათი გავლენა ქვეყნის ევროპულ გზაზე. ქართული ხალხის მოლოდინი არის, რომ მანამ სანამ საერთოდ რამე სიტყვიან საქართველოზე, პირველი რაც უნდა გააკეთონ, ეს არის დაგმონ და გაემიჯნონ ძალადობრივ შტურმს პრეზიდენტის სასახლეზე, ვინაიდან მათ შორის 4 ოქტომბრის ორგანიზებაში ჩართული იყვნენ ევროკავშირის ბრიუსელის მხრიდან დაფინანსებული ორგანიზაციები, მათ შორის მედია ორგანიზაციები და ასევე შეგახსენებთ, რომ 4 ოქტომბერს პრეზიდენტის სასახლეზე შტურმის პარალელურად ბრიუსელის სხვადასხვა წარმომადგენელი სოციალური ქსელით ამხნევებდა და მხარს უჭერდა ამ ძალადობას. ის ღირებულებითი უკუსვლა, რომელსაც ბრიუსელი განიცდის ბოლო პერიოდში და სრულად აცდენილი არის საერთო ევროპულ ღირებულებებს და არის ვიწრო პოლიტიკური მიზნებით და გეოპოლიტიკური მიზნებით უყურებენ მხოლოდ საქართველოს, ეს არის სამწუხარო შედეგი, მათ შორის ვატყობ ჩვენ კიდევაც პოსტსაბჭოთა გავლენებისა ბრიუსელში. ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოს შესახებ რეზოლუცია მიიღო. რეზოლუციაში აღნიშნულია, რომ საქართველოში 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა და ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა დემოკრატიის უკუსვლა აჩვენა. დოკუმენტის თანახმად ევროკავშირთან გაწევრიანების მოლაპარაკებები 2028 წლამდე გადაიდო, რასაც ანტიდემოკრატიული საკანონმდებლო ცვლილებების სერია მოჰყვა. რეზოლუციაში ასევე ნათქვამია, რომ რუსეთი ცდილობს გავლენა მოიპოვოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების საინფორმაციო სივრცეში. განსაკუთრებით იქ, სადაც სამხედრო ჩარევას ვერ ახორციელებს. როგორც ასამბლეა აღნიშნავს, საქართველოს ამ პროცესის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია. ევრონესტის კრიტიკული რეზოლუცია კვლავ შეფასებების თემაა თბილისში. სამარცხვინო, სრულად სამარცხვინო რეზოლუცია, რომელიც პრინციპში არის თვითონ გაყალბებული ეს რეზოლუცია, ის ხას უსმევს იმ ტენდენციას, რომელიც ევრონესტთან მიმართებით არსებობს. ჯერ აზერბაიჯანმა დატოვა ეს, დღეს საქართველოს ტოვებს მას და რამდენხანს გაძლებს სუბიექტივიზმით გაჯერებული ტყუილებით და კონკრეტული ევროჩინოსნების ნებასურვით აწყობილი გაყალბებული რეზოლუციები ნახავთ ფაქტები აბსოლუტურად სხვა რამეს მეტყოლებენ, მაგრამ ის სურვილები, რომელიც კონკრეტულ ევროჩინოსნებს გააჩნიათ, ცილდება საერთოდ ფაქტებს და გარემოებებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ბირთვული განიარაღება სურს, თუმცა იქამდე ბირთვული იარაღის გამოცდას გეგმავს. დონალდ ტრამპის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები ვერ იქნება ერთადერთი ბირთვული სახელმწიფო, რომელიც ცდებს არ ატარებს. თეთრი სახლის ლიდერი ამბობს, რომ ბირთვულ იარაღს ცდის რუსეთი, ჩრდილოეთ კორეა, ჩინეთი და პაკისტანიც. ტრამპის განცხადებით ოფიციალური მოსკოვის განცხადება, რომ იარაღის ახლებურად გამოცდას გეგმავს, ერთგვარი მუქარაც იყო და საკუთარი შესაძლებლობები ვაშინგტონმაც უნდა შეამოწმოს. უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ბრიუსელი თავდასხმებში დაადანაშაულა. ვიქტორ ორბანმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ბრიუსელს უნგრეთში მორჩილი მთავრობა სჭირდება, რომლის გაკონტროლებასაც შეძლებს. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი აღნიშნავს, რომ ბრიუსელი მას კიევის ფინანსურ დახმარებაზე მისი პოზიციის გამო ებრძვის, რადგან უნგრეთი უკრაინის დასახმარებლად თანხის გაღებას ეწინააღმდეგება. უკრაინას ომის გასაგრძელებლად მომდევნო 4 წელიწადში 400 მილიარდი დოლარი დასჭირდება. იარაღი, აღმშენებლობა, პენსიები, ხელფასები და ასე შემდეგ. უკრაინას აქვს მოლოდინი, რომ ამას ევროპა გადაიხდის. არავინ არის მზად ამ ხარჯის გასაღებად. სწორედ ამიტომ ღელავს ბრიუსელი. უკრაინის დაფინანსება უნგრეთის საქმე არ არის. ამ მხრივ ევროპაში მარტო არ ვართ, თუმცა ჩვენ ყველაზე ღიად ვსაუბრობთ. ამიტომ განაგრძობს ბრიუსელი ჩვენზე თავდასხმას. მათ სურთ მთავრობა, რომელიც ყველაფერზე დათანხმდება. ევროპული პროკურატურით, შესაბამისი ეკონომიკური პოლიტიკით, ბრიუსელის მიერ დამტკიცებული ექსპერტებით და პრემიერ-მინისტრით, რომლის გაკონტროლებასაც შეძლებენ.
ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ამ ეტაპზე არ განიხილავს გარიგებას, რომელიც უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ გამოსაყენებლად შორმანძილზე მოქმედი ტომაჰავკის ტიპის რაკეტების მიღების საშუალებას მისცემდა. ტრამპი სკეპტიკურად შეხვდა იმ გეგმას, რომლის მიხედვითაც შეერთებულ შტატებს ტომაჰავკები ნატოს წევრი ქვეყნებისთვის უნდა მიეყიდა, რომლებიც შემდეგ მათ უკრაინას გადასცემდნენ, იმ მოტივით, რომ მას ომის ესკალაცია არ სურს. არა, სინამდვილეში არა, ასე უპასუხა ტრამპმა ჟურნალისტებს, რომლებმაც ჰკითხეს, განიხილავდა თუ არა ის რაკეტების გაყიდვის გარიგებას. ამასთან თეთრი სახლის ლიდერმა დასცინა, რომ აზრის შეცვლა შეუძლია. უკრაინამ გერმანიისგან დაპირებული პეტრიოტის ტიპის საზენიტო სარაკეტო დანადგარები მიიღო. როგორც ვოლოდიმირ ზელენსკიმ ყოველდღიური მიმართვისას განაცხადა, უკრაინის საჰაერო დაცვის გაძლიერებისთვის მოლაპარაკებები გრძელდება. უკრაინის პრეზიდენტმა გერმანიას შეთანხმებების შესრულებისთვის მადლობა გადაუხადა. ამერიკის შეერთებული შტატების ეგრეთ წოდებული შატდაუნით გამოწვეული პერსონალის დეფიციტის გამო აეროპორტებში მასშტაბური შეფერხებებია. ამის შესახებ BBC წერს. გამოცემის ცნობით, ამერიკის შეერთებული შტატების 30 მთავარი აეროპორტიდან ნახევარს აქვს პერსონალის დეფიციტი. როგორც BBC წერს, შატდაუნის შემდეგ თითქმის 13,000 ავიადისპეჩერი ხელფასის გარეშე მუშაობს. შაბათ-კვირას ნიუ-იორკში ავიადისპეჩერების დაახლოებით 80% არ გამოცხადდა სამსახურში. საავიაციო უწყება მოუწოდა კანონმდებლებს დაასრულონ მთავრობის მუშაობის შეჩერება, რათა თანამშრომლებმა მიიღონ გამომუშავებული ხელფასი და მგზავრებმა თავიდან აიცილონ შემდგომი შეფერხებები. FlightAware-ის მონაცემებით, ამერიკის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 4500 ფრენა შეფერხდა და 500-ზე მეტი გაუქმდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეგრეთ წოდებული შატდაუნი 1 ოქტომბრიდან გამოცხადდა, რაც დაფინანსების შეწყვეტის გამო ფედერალური უწყებების მუშაობის შეჩერებას ნიშნავს. ამის მიზეზი დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის ბიუჯეტის ახალ პროექტთან დაკავშირებული აზრთა სხვადასხვაობაა. უთანხმოების მთავარი მიზეზი ჯანდაცვის ხარჯებია.